საღამოში დობის აღმალობთ რომ გვიყურებთ. ესაა ახალკაცის მატრიცა გადაცემა რეალობაზე, რომელშიც ცხოვრობ და რომელსაც ხშირად არ მიჩვენებენ. დღის მთავარი მოვლენით დავიწყოთ. საქართველოს კავკასიური ტურნეს ფარგლებში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ჰილარი კლინტონი ეწვია. ოფიციალური შეხვედრები ხვალდილიდან დაიწყება. ჰილარი კლინტონი ბათუმში ამერიკა-საქართველოს სტრატეგიული პარტნიორობის კომისიის პლენარულ სესიას გახსნის და თავმჯდომარეობას გაუწევს. სტომის თანათავმჯდომარე საქართველოს პრემიერ-მინისტრი ნიკა გილაური იქნება. საქართველოსი ვიზიტის ფარგლებში სახელმწიფო მდივანი პრეზიდენტ სააკაშვილს, ქართველ პოლიტიკოსებს და სამოქალაქო საზოგადოებების წარმომადგენლებს შეხვდება. ასეთია ვიზიტის ოფიციალური პროგრამა, თუმცა ამერიკის ადმინისტრაციის უმაღლესი რანგის წარმომადგენლის საქართველოში ჩამოსვლა მით უმეტეს აქტიურ პოლიტიკურ სეზონზე განსაკუთრებულ ყურადღებას იმსახურებს. დაპირისპირებულ პოლიტიკურ ძალებს ჰილარი კლინტონის ვიზიტთან დაკავშირებით განსხვავებული მოსაზრებები აქვთ. მართველი პარტიის წევრები იმ განსაკუთრებულ ურთიერთობებზე საუბრობენ, რომელიც საქართველოს ახლანდელ ხელისუფლებას და ობამას ადმინისტრაციას შორის ჩამოყალიბდა. თავის მხრივ ოპოზიციას იმედი აქვს, რომ სახელმწიფო მდივანი სააკაშვილს მკაცრ გაფრთხილებას მისცემს და საქართველოს პრეზიდენტს სამართლიანი არჩევნების ჩატარებას აიძულებს. არსებობს მოსაზრება, რომ ამერიკის მთავარი დიპლომატის ტურნე სულაც ამერიკა-ირანის გართულებულ ურთიერთობებს უკავშირდება. ყველა ამ თემაზე მატრიცაში საერთაშორისო ურთიერთობათა სპეციალისტი ზურაბ აბაშიძე. საგამშვიდობისა ბატონო ზურაბ, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. როგორც უმაღლესი რანგის დიპლომატი, თქვენ ხშირად ესწრებოდით ესეთი ტიპის შეხვედრებს. აი ეს რა იმალება ხოლმე ესეთი ვიზიტის ოფიციალური პროგრამის უკან? ეს არის ესე მშვიდი საუბრები თუ რეალურად იქ ბევრად უფრო მეტი რამ ხდება? ყოველთვის მაინტერესებდა, როგორ მიდის მოლაპარაკებები ესეთ შეხვედრებს. Ну თქვენ ხონიათ აქ რუბრიკა კადრს მიღმა, რა თქმა უნდა, კადრს მიღმა რაღაცები რჩება ხოლმე, მაგრამ ზოგადად ის თემები, რაც განსჯის საგანია, თავარი თემები, მაინც ნობილი ხდება ხოლმე საზოგადოებისთვის, ნობილი ხდება ხოლმე საერთაშორისო თანამეგობრობისთვის. რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტია. მე ჩემს საყვარელ ფორმულას გავიმეორებ, თუ შეიძლება, იმის თაობაზე, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მხარს უჭერს საქართველოს ხელისუფლებას, მხარს უჭერს საქართველოს ოპოზიციას, მხარს უჭერს მთლიანად ქართულ საზოგადოებას და ქართულ სახელმწიფოებრიობას. ასე რომ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ვიზიტი ამ თვალსაზრისით ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია. ზოგადად ასეთი რანგის ჩინოვნიკის ჩამოსვლა საერთოდ ყოველთვის მნიშვნელოვანია, თუმცა ამერიკის საგარეო პოლიტიკის ხელმძღვანელი არ არის ხო ურალო ფიგურა ეს. დიახ, და თვით ის ფაქტი, რომ მთელი პოლიტიკური სპექტრი საქართველოში სოლიდური პოლიტიკოსები ყავს მხედველობაში, სწორედ ასე აფასებენ ამ ვიზიტს, როგორც ასეთ სახელმწიფოებრივი პოზიციებიდან, მე ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მისასალმებელია. დრო არის ძალიან სპეციფიკური. არჩევნები საქართველოში, არჩევნები ამერიკაში. ხომ არ არის საუბარი იმაზე, რომ ჰილარი კლინტონის ეს ვიზიტი არის არაფერი განსაკუთრებული, უბრალოდ თქვათ, ამერიკის დღევანდელ ადმინისტრაციას სურს დაანახოს თავის მოქალაქეებს, რადგან გადარჩევის პრობლემა აქვთ მათაც, როგორც ყველა პოლიტიკოს ამ ქვეყნად. სურს დაანახოს, რომ ამერიკა ჯერ კიდევ რჩება და არის და რეალურად არის კიდევაც მთავარ მოთამაშედ მსოფლიო პოლიტიკაში, საგარეო პოლიტიკაში და სწორედ ამიტომ აი ესეთი ფართო ვოიაჟი აქვს, თუ შეიძლება ითქვას. ეს უფრო წინასაარჩევნო ტრიკი ხო არ არის, თუ რეალური პოლიტიკის საკითხები? არა, არაფერი განსაკუთრებული არ ვიტყოდი ახლა მე ნამდვილად. ახლა მე არის უტრირებული, მე რო ჩავიდე ბათუმში, შეიძლება არაფერი განსაკუთრებული არ უტრირებული ფორმულა იყო რა. ამერიკის პირველი დიპლომატის შასვლა, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული მოვლენა და თითქმის ეს მეორე ვიზიტია ერთი წლის მანძილზე. ეს უპირველეს ყოვლისა მიანიშნებს იმაზე, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს განსაკუთრებული ინტერესი აქვს კავკასიის რეგიონის მიმართ, განსაკუთრებული ინტერესი აქვს საქართველოს მიმართ. ეს გარკვეული ნიშანია რუსეთის მისამართითაც, სადაც კვლავ ხელისუფლებაში მოვიდა ბატონი პუტინი, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს ასე ვთქვათ, კვლავ დღის წესრიგში აქვს საქართველოსთან და სამხრეთ კავკასიის ქვეყნებთან ასეთი ინტენსიური ურთიერთობები. რამდენად რეალურია, რომ შესაძლოა ეს უკავშირდებოდეს ზუსტადაც რომ ირანის პრობლემას? რეალურად მართლაც ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში კი შეიძლება ითქვას, ეს ურთიერთობები კიდევ უფრო დაიძაბა, არის ორმხრივი განცხადებები, რომელიც არ არის სასიამოვნო მოსასმენი. Ну, მე თითქმის 100%-ით დარწმუნებული ვარ, რომ ეს არ არის თავარი თემა, რაღაც კადრს მიღმა, ვიმეორებ, შეიძლება ამ თემაზე ალბათ რაღაც კონტექსტში იქნება ეს ნახსენები, მაგრამ ეს ნამდვილად არ არის თავარი თემა.
მაშინ რა არის თავად? რა არის თავად? თავად ჩვენთვის კითხვის ბადებს რა თქმა უნდა. იმის ალბათობა თუ კი რაღაცა დაიწყება იქ მართლა სამხედრო აქციის მსგავსი. Ну, რაელის მაშინ საქართველოს და რანაირად შეიძლება განვითარდეს მოვლენები სამხრეთ კავკასიაში, მაგრამ ну, ახლა დღესდღეობით ასეთი კონფლიქტის ალბათობა მაღალი არ არის, არავინ იცის რანაირად განვითარდება მოვლენები, მაგრამ ну, საერთო აზრი მაინც ისეთია, რომ დასავლეთი გააგრძელებს სანქციების გზით ჯერ ირანზე ზეწოლას, ეს სანქციები შეიძლება კიდევ უფრო გამკაცრდეს პირველი ივლისიდან მოსალოდნელია, რომ ევროკავშირმა კიდევ უფრო ამოქმედოს მეტი, ასე ვთქვათ, ბერკეტები ამ თვალსაზრისით. იქნება კიდე მცდელობა პოლიტიკური მოლაპარაკებების არა მოსკოვში და ამის შემდეგ სადღაც უფრო ზაფხულში შემოდგომისინ გამოიკვეთება, თუ რა შემდგომ ნაბიჯებს გადადგას დასავლეთი ირანის მიმართ. Ну, ხა ძალიან რთული წარმოსადგენია, რომ ბარაკ ჰუსეინ ობამა, რომელიც რომლის პირველი ვიზიტი იყო არაბულ სამყაროში და მისი ერთ-ერთი მთავარი ლოზუნგი იყო ამერიკის შეერთებული შტატების ურთიერთობის გაუმჯობესება ისლამურ სამყაროსთან და არაბულ სამყაროსთან, რომ მან თავისი პირველი ვადა საპრეზიდენტო დაამთავროს ირანთან ომით. ეს ალბათ ნაკლებად სავარაუდოა, მაგრამ ვიმეორებ ძალიან ძნელი, ასე ვთქვათ, ძალიან ძნელია ამ თვალსაზრისით პროგნოზების გაკეთება. ყოველ შემთხვევაში ახლა უახლოესი პერსპექტივის თემა ეს არ არის. სხვა თემებია ძალიან მნიშვნელოვანი, ქართულ ამერიკულ ორმხრივ ურთიერთობებში. პრინციპში ამაზე საუბარი არის უკვე და ყველაზე ყველაზე პრინციპული საკითხი ალბათ მაინც არჩევნების თემა არის საქართველოში. ხო, რამდენიმე ბლოკი, ასე ვთქვათ, რამდენიმე კალათა, როგორც ვიტყვიან ხოლმე, არა? პირველი ეს ეს უსაფრთხოების უნიშნულოვანი თემა. მოგეხსენებათ, აი ბოლო ვიზიტის დროს, როდესაც ჩვენი პრეზიდენტი იქ იყო, ითქვა, რომ სამხედრო თანამშრომლობის სფეროში რაღაც ძიება მიდის იმისა, თუ რაღაც დამატებითი კომპონენტები გაჩნდეს სამხედრო თანამშრომლობის კუთხით. ეკონომიკური თანამშრომლობის თვალსაზრისით გაჩნდა ახალი თემა, თავისუფალი ვაჭრობის თემა, რა ძალიან მნიშვნელოვანია ნამდვილად და ამაზე საუბარი, ამაზე მუშაობა საჭირო და ძალიან კარგია, რომ ეს ორმხრივი კომისია ასეთი მაღალი დონის შექმნილი. ერთი მხრიდან კალბატონი კლინტონი არის თანათავმჯდომარე, მეორე მხრიდან ჩვენი პრემიერ-მინისტრი. იქ არის ურთიერთობების სხვადასხვა მიმართულებები, ასევე ჰუმანიტარული სავიზო, აი რა ყველაფერი ეს ითქვა უკვე, რა თქმა უნდა, ამაზე იყო საუბარი. და ნუ რა თქმა უნდა, ხო, საუბარი არ შეიძლება რო არ იყოს რეგიონში შექმნილ ვითარებაზე, კონფლიქტების დარეგულირების პერსპექტივებზე, რუსეთთან ურთიერთობები, რუსეთის თემა აუცილებლად იქნება განხილული, რა შეიძლება გაკეთდეს იმისათვის, რათა საქართველოსა და რუსეთს შორის რაღაც, ასე ვთქვათ, პოზიტივი გაჩნდეს. თუმცა ყველაზე მეტად მაინც ვთქვათ, იგი საქართველოს მოსახლეობას და დღეს უყურებს საინფორმაციო გამოშვებს, ყველა ცდილობს შეაფასოს ეს ვიზიტი არჩევნების კონტექსტში. აუცილებლად ეს ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი მაინც ესაა. უფრო მეტიც მე მოვისმინე ესეთი მოსაზრებაც, რომ ის, რომ ქალბატონი კლინტონი ჩავიდა ბათუმში და არა თბილისში, ანუ ბათუმში, რომლითაც საქართველოს პრეზიდენტი ესე ამაყობს და ყველა სტუმარი ჩაყავს და ათვალიერებინებს, ეს არის ეს ერთგვარად ფარული მხარდაჭერის გამოხატულება მიხეილ სააკაშვილისთან. შეიძლება ესეთი, თუ სადაც დაპატიჟეს, იქ ჩავიდა და ეს აი მე ისე ვაი ჩემ ფორმულას ვრუნდები ხოლმე და თუნდაც მოდით უკუღმა დავიწყოთ. ამერიკის შეერთებული შტატები უჭერს ხარს ყველა საქართველოს, ქართულ მოსახლეობას, თავისი ოპოზიციით, თავისი ხელისუფლებით, თავისი პარლამენტით, თავისი ასე ვთქვათ მთელი თავისი სპექტრით, არა? ამიტომ არ არის არაფერი განსაკუთრებული იმაში, რომ ხვდება უპირველეს ყოვლისა ქვეყნის პრეზიდენტს, ხვდება პრემიერ-მინისტრს, ხვდება ოპოზიციის წარმომადგენლებსაც. ეს მე ვფიქრობ, რომ ამაში რაღაც კადრს მიღმა რაღაც განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, დასკვნები არ უნდა გამოვიტანოთ, მაგრამ ის, რომ დემოკრატიზაცია და არჩევნები იქნება ერთ-ერთი ცენტრალური თემა, ამაზე თვითონ ამერიკელები საუბრობენ და ამაზე თვით სახელმწიფო მდივნის მოადგილემ ისაუბრა, მე მგონი, დღეს. ზუსტად ამიტომ აი მისი განცხადება მოქვს აქ, რომ
თქვათ, ეს საუბარი არის ამ შემთხვევაში მედიის პრობლემებზე, რაზეც ამერიკის ელჩმაც არაერთხელ ისაუბრა. არსებობს მოსაზრება, რომ ამერიკის დიპლომატების, მოდი ესე ვთქვა, დამოკიდებულება საქართველოს ხელისუფლების მიერ საკმაოდ გამკაცრდა ბოლო პერიოდში. თქვენი თანხმობით ამ მოსაზრებას პირველ რიგში თუ თქვით? მე დაგეთანხმებით, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს ყავს საქართველოში ძალიან კვალიფიცირებული ელჩი. და იგი აშკარად ასე აღიქმება, მე მგონი, ჩვენს საზოგადოებაში. ყოველი მისი რჩევა, ყოველი მისი რეკომენდაცია რაღაც, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვან მუხტს ატარებს და მისი რეკომენდაციები ყოველთვის არის კეთილგანწყობილი, მაგრამ ამავე დროს საკმაოდ პრინციპული. მგონი ყოველთვის სახელმწიფო მდივნის მოადგილის ციტატაც თქვათ, რომელიც ესე ჟღერს დაახლოებით, აქ არის საუბარი ეგრეთ წოდებულ მასტ-ქერის პრინციპის შემოღებაზე და ის აცხადებს, რომ თუ არ იქნება ალტერნატიული ინფორმაცია, ასეთ შემთხვევაში არჩევნების ლეგიტიმურობა შეექმნება პრობლემები. ეს საკითხები აყვანილია კონტროლზე და ამ მესიჯებს ჩვენ მივიტანთ საათაშუმამდე. ანუ იქნება მკაცრი საუბარი პრინციპში, როგორც ჩანს მაინც. ეს ნამდვილად ესე იქნება, ერთ-ერთი ცენტრალური თემაა. ყველას კარგად ესმის, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია ამ არჩევნების ხარისხიანად ჩატარება. გარკვეულწილად ამერიკის შეერთებული შტატები რაღაც პასუხისგებლობასაც გრძნობს შინაგანად, აი ამ არჩევნების ასე ხარისხიანად ჩატარებასთან დაკავშირებით. ისინი ნამდვილად დაინტერესებულნი არიან, რომ ეს იყოს რაღაც განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, ახალი ეტაპი აი ჩვენს ჩვენს სახელმწიფოებრივ მშენებლობაში. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ თუკი კრიტიკული შენიშვნები აქვს და რა თქმა უნდა აქვს ასეთი კრიტიკული შენიშვნები, ამის თაობაზე იქნება საკმაოდ ღია ისეთი, ასე ვთქვათ. რამდენად მიღებულია ესეთი პრაქტიკა? აი ჩვენ ვარ დამოუკიდებელი ქვეყანა. კი ბატონო, ამერიკა არის ერთ-ერთი ჩვენი მთავარი მოკავშირე, ქვეყანა, რომელმაც პრინციპში გულწრფელად რო ვთქვათ, პრაქტიკულად გადაგვარჩინა, ვთქვათ, ხო, 90-იან წლებში, შემდგომ პერიოდშიც, რომ არა ის კრედიტები, რომ არა ის ფული, რაც ამერიკიდან შემოდიოდა, სად იქნებოდა საქართველოს, ახლა რთული სათქმელია. ის არის ჩვენი, როგორ შეიძლება ითქვას, მთავარი დამხმარე საერთაშორისო არენაზე. მაგრამ მაინც, მიუხედავად ამისა, იგივე წინაკვირაში ჩამოსული სენატორის სიტყვებს თუ გავიმეორებთ, მამბრძანა, რომ კი, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაინტერესებს თქვენ ქვეყანაში რა ხდება, მაგრამ არჩევნები ეს თქვენი საქმეა, თქვენ უნდა ჩაატაროთ. ამერიკა თქვენს ნაცვლად ვერაფერს ვერ გააკეთებს. ეს არის ქართული ხალხის არჩევანი, ქართული ხალხის საქმე. რამდენად არის მიღებული ესეთი პრაქტიკა, რომ აი ამერიკის სახელმწიფო მდივანმა, ნებათ პრეზიდენტმა, საქართველოს პრეზიდენტს, არა ახლა ამ შემთხვევაში პერსონალიებზე არ არის საუბარი, თანამდებობრივი რანგებზე საუბარი, ესეთი მითითება მისცეს. ამაზე იყო, ვთქვათ, საქართველოს პარლამენტში საკმაოდ დიდი ხმამაღალი განცხადებები გაკეთდა, რომ ის არ არის მეორე მდივანი ცეკასი, რომელიც ჩამოვიდა ჩვენ ჭკუას დაგვარიგებს და ასე შემდეგ. Ну, ეხლა პარლამენტის იმ განცხადებას მე მგონი შევეშვათ, საკმაოდ მე მგონი უადგილო იყო. ჩვენ თვითონ ასე ვთქვათ, ჩვენთვის მისაღებია ის, რომ ჩვენი ამერიკელი პარტნიორები გვაძლევენ ასეთ რეკომენდაციებს. საკმარისია ერთი ოფიციალური ნიშანი მიცეთ მათ, რომ აღარ გვჭირდება თქვენი რეკომენდაციები, მოგვეშვით, ეს იმავე დღეს მოთავდება. არავინ თავს ამერიკის შეერთებული შტატები თავის რჩევებს და რეკომენდაციებს არ ახვევს. შეიძლება მათ შემდგომ ცალკე ისაუბრონ ამაზე, სადღაც ასე ვთქვათ ფორუმებზე გამოთქვან ასეთი თუ ისეთი აზრი, მაგრამ დღესდღეობით ჩვენგან ასე ვთქვათ ეს ასეთი შინაგანი მოთხოვნა და იმისგანცა, რომ ამერიკელები კარგჩევებს გვაძლევენ, არის თითქმის ყველგან. არა, ამით დავიწყე ჩვენ საუბარი, რომ აი ასეთი განცდა ყველგან არის. ბოლო პერიოდებში შეინიშნება. ხო, ბოლო პერიოდში შეინიშნება, მე უფრო მართველი გუნდის მხრიდან საკმაოდ ისეთი კრიტიკული გამოსვლები ამერიკის, კონკრეტულად ამერიკის მიმართ, რომ ისინი, ამერიკა კარგი ქვეყანაა, დიდი მადლობა მას დახმარებისთვის, მაგრამ ჩვენი საქმე ჩვენ ვიცით. ეს პრეზიდენტმა თქვა, არა მარტო კაკო ბობოხიძეს რო ეთქვა, ეს სხვა საუბარი იქნებოდა, მაგრამ როდესაც დაახლოებით ანალოგიური მოსაზრება გამოთქვა, თქვა საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარემ. ხო, აი უადგილო, მაგითო ვიხმარა ეს სიტყვა, რომ როდესაც მოგწონს რჩევა და შექება მიიღო და რას არ მოგწონს ის არ მიიღო, ეს ცოტა ასე. ხომ არ არის ისე, რომ უბრალოდ ცოტა უსიამოვნო საუბარი აქვს ხა ჩვენს ხელისუფლებას, ამერიკის ხელისუფლებასთან და უბრალოდ ცდილობენ დისტანცირება მოახდინონ და გადაეწყონ. მოდი ესეც ხო, არა მგონი ახლა ამ დონეზე იყოს ასე ვთქვათ ეს საუბარი, რომ თვითონ მოსმენაც არ ქსიამოვნებდეს, მაგრამ რაღაც რჩევები
ეს არც არის დამალული არა, პრინციპში ამას ელჩი ღიად ამბობს, ის თემები რაც ყველა საწუხებს ელჩისგან კიდევ უფრო რაღაც კვალიფიციურად მოდის რაღაც დასავლეთის თვალით დანახული. ასე რომ მე ვფიქრობ რომ დაეხლა ახლობებით აი ასე იქნება საუბარი ქალბატონ კლინტონსა და ჩვენს ხელისუფალ შორისაც. რომ შეიძლება რაღაც ახალი მომენტები იყოს, ახალი რჩევა. ყოველ შემთხვევაში რაღაც გარკვეული ავტორიტეტი თუ რაღაც მორალური სტანდარტი ამერიკელებმა რაც შემოგთავაზეს ჩვენთვის მისაღებია დღესდღეობით მთელი საზოგადოებისთვის, აი ამ დემოკრატიულობის თვალსაზრისით, ისინი ცუც არაფერს არ ყარნახობდნენ აქამდე, ყოველ შემთხვევაში ცუდი არაფერი არ უთქვიათ, არა? ამიტომ როდესაც თვით ელჩის ასე რაღაც ობიექტურად უდგება აი ამ თემებს, როდესაც ამერიკის შეერთებულ შტატებს თითქოს არც არაფერი ესეთი განსაკუთრებული ნაბიჯი არ გადაუდგავს, რაც დიდ ეჭვებს უნდა იწოდოს პოლიტიკური თვალსაზრისით, მე ვფიქრობ, რომ აი არჩევნების წინ კიდევ ერთხელ აი ამ თემების გავლა და კიდევ ერთხელ რაღაც მომენტებზე მინიშნება ჩვენი ამერიკელი პარტნიორების მხრიდან ნამდვილად არგებს ჩვენ ხელისუფლებასაც და მთლიანად თელ ქვეყანას. თუ არსებობს დაუშვოთ ესეთი პრეცედენტი, თუ შეიძლება ესე ითქვას, როდესაც ამერიკა თავის პარტნიორ ქვეყანას, სუსტ ქვეყანას, როგორც საქართველო ჯერჯერობით აძლევდა რჩევებს, მათ უგულებელყეს ეს რჩევები და შესაბამისად ამერიკამ შემდგომ, მოდი ესე ვთქვა, დაანება თავის ქვეყანას და მიუშვა თავის დინებაზე და გამოაცხადა, რომ ორჩა ფიასკოა, დამთავრდა ამ ქვეყანასთან ურთიერთობა. არ ღირს ამ ხალხზე ფულის და ენერგიის ხარჯი, თუ ყოფილა ესეთი პრეცედენტი. ყოფილა ესეთი პრეცედენტები, რა თქმა უნდა. 2003 წელს თუ მოვიგონებთ 2003 წლის არჩევნებს, ნუ ასე თქვა, ფიასკოთი არ დამთავრებულა, მაგრამ მაშინდელი არჩევნები საკმაოდ ცუდად შეფასდა მაშინ ამერიკელი ჩვენი კოლეგების მიერ. მათ მეტი მოლოდინი ჰქონდათ 2003 წლის არჩევნებთან დაკავშირებით და როდესაც შემდგომ ასე თქვა, ამან შედეგი ვერ გამოიღო, საკმაოდ ისეთი პესიმისტური განცხადებები გაკეთდა და ну, შემდგომ ამას განვითარებაც მოყვა რა, რაღაც სხვა ისტორიული ეპოქა დაიწყო. ყოფილა როგორ არა შემთხვევები, როდესაც ну, ელემენტარულად დაუნახიათ, რომ ეს აბსოლუტური ქვეყანა, რომელიც ასე ვთქვათ, არ არის დაინტერესებული არანაირად, რომ იმ გზით იაროს, რასაც მას ურჩევენ. Ну, ყოველას თავის გზა აქვს, აუცილებელი არ არის, რომ ყველა დემოკრატიული გზით იაროს, ზოგს ერთ გზას ისევ, ზოგს მეორე. თუ შენ დემოკრატიული გზა აქვს არჩეული და აი ამ გზაზე ქსურს მიიღო გამოცდილი პარტნიორის რჩევები, მაშინ გაძლევენ რჩევებს, მაგრამ თუ შენ სხვა გზით მიდიხარ აბსოლუტურად არ გინდა ეს დემოკრატიული, მაინდამაინც ასე ვთქვათ, ინსტიტუტების საშენება, მაშინ რა აზრი აქვს აი ესეთ რემას, არა? Ну, არის ქვეყნები, რომლებსაც სულ არ აქვს დღის წესრიგში, ვთქვათ, რაღაც ლიბერალური დემოკრატიული სისტემის აშენება. Ну, მას აკრიტიკებენ, ზოგჯერ არ საკრიტიკებენ, მაგრამ ну, რუსეთის მაგალითი თქვა, ან ჩინეთის, ან რა თქმა უნდა, უმრავი ქვეყანა, სადაც სადაც თავის გზა აქვს არჩეული, თავის მოდელი აქვს რაღაც შერჩეული, თავის ფილოსოფია აქვს და ну, მაინდამაინც ეს ფილოსოფია ამერიკელების ხედვას არ ემთხვევა. Ну, მე ამ შემთხვევაში ვერ ვიტყოდი ახლა, რომ რაღაც ასეთი კარდინალური ის არის უკვე სხვაობა ჩვენსა და ამერიკელებს შორის მთლიანად მაქვს აი ქვეყნის მდგომარეობა დღევანდელი, მაგრამ პრობლემები რო არსებობს ამას ჩვენ შევხედავთ, ამას და ამერიკელებს შევხედავთ. ბევრი პრობლემა ბატონ ზურაბ და განსაკუთრებით ბოლო დროში, მას შემდეგ რაც საარჩევნო სეზონი გაიხსნა, შეიძლება ესე ითქვას, ეს პრობლემი თანდათან უფრო და უფრო თვალშისაცემი ხდება, ხო? ანუ რაღაცები რაც იყო დაფარული, ხოთ ახლა არ ვიცი, ზოგი ამბობს იმიტომ რომ ცვლილებების მოლოდინი აქვს ხალხს და უფრო გათამავდნენ როგორც შიში დაძლიეს. შეიძლება ეს არის მიზეზი. შესაძლოა უბრალოდ რაღაც პიკური სიტუაციაა და ამიტომ გამოჩნდა, მაგრამ ხა როდესაც საინფორმაციო გამოშვებს უყურებ, როდესაც საინფორმაციო ერთგვარად ლენტებს კითხულობ, ძირითადად სხვა პრობლემებზე მიდის საუბარი, ძირითადად მიდის პრესაზე ზეწოლა და სამსახურიდან გათავისუფლება ხალხის. ხა ამერიკა დიდი ქვეყანაა, ძლიერი ქვეყანაა და მას აქვს ყველანაირი საშუალება საქართველოს სრული ინფორმაცია ჰქონდეს
რა ვითარება. Ზუსტად ამას გულისხმობ. თქვათ, ხა არის ესეთი მოსაზრება, რაღაც შეთქმულების თეორიის მსგავსი, რომ ამერიკა მხარს უჭერს მიხეილ სააკაშვილს, იმიტომ რომ ის სუსტია და რასაც უნდა იმას გააკეთებიებენ. Ანუ რეალურად ამერიკა რაღაც პრინციპებზე აგებულ პოლიტიკას აწარმოებს უფრო, თუმცა ამის დაჯერება რთულია, მაგრამ მაინც ესეა. Ну, შეთქმულების თეორიები ძალიან ბევრია, ხა მას ჩვენ ვერ გავაკიდებით. Რა შესაძლოა იცით, პრობლემები ნამდვილად ძალიან ბევრია, ამას ყველა ხედავთ, ყველა ისმენთ, ყველა ვკითხულობთ და ამაზე თქვენი არხით საუბრობს, ამაზე ყველა საუბრობს, მაგრამ მოლოდინიც ბევრია, იცით, დასავლეთის მხრიდან. ეხლა ნუ დაივიწყებთ, რომ ხალბატონი კლინტონი ჩამოდის ბაქოდან და ერევნიდან. ეხლა რაღაც შედარებით ხდება რაღაც დასკვნების გამოტანა, რა ვთქვათ, ის თუ რა ვითარება სომხეთსა და აზერბაიჯანში, მაინც განსხვავდება იმ ვითარებისგან, რაც საქართველოში. ზუსტად მაგასაა, ეხლა შეიძლება აღნიშნოს, უკვე აღარ განსხვავდება, იმდენად ცუდი ფაქტორები გამოჩნდა. Ну, განსხვავდება და აი დამიჯერეთ, თვისობრივად განსხვავდება. მე ხა აღარ ვადარებ თუ გვინდა რომ აი ობიექტურები ვიყოთ და უпростоრად აი მათი თვალით შევხედოთ აი ჩვენს ქვეყანას. ეხლა ისინი ხედავენ პრობლემებს, უამრავ პრობლემას, დარღვევებს, შეცდომებს და ასე შემდეგ, მაგრამ ამავე დროს გადარებენ შენს გარემოცვას. ყოველ შემთხვევაში იმ გარემოს საიდანაც შენ გამოხვედი, არა აი ამ ყოფილი საბჭოთა სივრციდან. მის გადარებენ, გადარებენ რუსებს, სომხებს, აზერბაიჯანს, შუა აზიის ქვეყნებს, გადარებენ. თუ არსებობს ბალტიისპირეთის ქვეყნები. ბალტიისპირეთის ქვეყნებიც არსებობს, აი ზუსტად ისეთი უნდათ, რომ იყოს შენ იმზით წახვიდე, როგორც ბალტიისპირეთის ქვეყნები, არა? ხლა იმათ სხვა ისტორიული გამოცდილება აქვს, სხვა რაღაც ტრაექტორია აქვს, მაგრამ მაინც იქ უნდათ რომ შენ იყო და არა იქ, სადაც ვთქვათ, ნუ რავის მოეწყირება, სადაც არის ბელორუსია, ვთქვათ, ნუ უკრაინამაც, აი ბოლო ხანს უკრაინა ჩვენზე დაწინაურებული იყო, აი დემოკრატიული სტანდარტების თვალსაზრისით რაღაც ეტაპამდე, მე რაღაც იქაც ასე ვთქვათ, აი ერთ და ერთად. ასე რომ მოლოდინიც და იმედიც მეტია საქართველოს დაკავშირებით. თვითონ უკრაინაში არჩევნები ჩატარდა, პრეზიდენტი წინარადამშრომლად გადაირჩეს. არა, საუბარია. ხო, ხედავთ არა რაღაც რანაირად შეიცვალა უკრაინის მიმართ დამოკიდებულება. მე ის ხმამიდა რომ მოლოდინი, იმედი და სურვილი რომ საქართველოს წავიდეს, არა იმ გზით, სადაც ვიღაც სხვა წავიდა, არამედ აი ის ქვეყნები რომელიც თქვენ არ შეიძლება ლიტვა, ლატვია, ესტონეთი ძალიან დიდია და არის მაინც განცდა იმისა რომ შეიძლება ეს მოხდეს. ამიტომ აი ყველაზე დიდი გამოცდა ახლა ეს არჩევნებია. დემოკრატია მარტო არჩევნების დროს ორი დღის მანძილზე არ შენდება, არა მოს დრო ჭირდება, მაგრამ ეს ძალიან სერიოზული გამოცდაა და აი ამ გამოცდის წინ კიდევ ერთხელ ჩამოდის ასეთი მაღალი სტუმარი, რომ კიდევ ერთხელ გამოგვაფხიზლოს, კიდევ ერთხელ შეგვახედოს აი ამ პრობლემის მიმართულებით დაგვანახოს ის პრობლემები, რაც არსებობს და ნახოთ, ნუ ვიქონიოთ იმედი, რომ რაღაც შედეგს გამოიღებს ეს. ძალიან დიდი მადლობა, ვიქონიოთ იმედი, რომ ვიქონიოთ იმედი, რომ ინშალა ჩვენი ხელისუფლება გაითვალისწინებს იმ შენიშვნებს და უკეთესი ცხოვრება დადგა შესაძლებელი. დიდი მადლობა საერთაშორისო ურთიერთობების ექსპერტი ზურაბ აბაშიძე იყო ჩვენი სტუმარი. შემდგომ რუბრიკაში კვლავ ჰილარი კლინტონის ვიზიტზე, თუმცა მხოლოდ ნაწილობრივ. კამპანია ეშენგეხება ამერიკის სახელმწიფო მდივანს ჰილარი კლინტონს საქართველოსი ვიზიტის ფარგლებში ქართული პლურალისტური მედია გარემოს განვითარების აუცილებლობასთან დაკავშირებით ამერიკის პოზიციის დაფიქსირებას თხოვს. საუბარი ეხება საკანონმდებლო პაკეტს, რომელიც პარლამენტს განსახილველად 7 მაისს გადაეცა. ამ პაკეტში სხვა მნიშვნელოვანი ინიციატივა ერთთან ერთად საქართველოში ეგრეთ წოდებული must care-ისა და must offer-ის პრინციპის დანერგვას არის გათვალისწინებული, რაც მარტივად თუ იყვით ნებისმიერ საკაბელოზე ყველა ქართული ტელეარხის ტრანსლირებას გულისხმობს. კამპანიის შესახებ დეტალურად კოალიცია თავისუფალი არჩევნისთვის და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენლები მაგდა პოპიაშვილი და მამუკა ანდღულაძე რეკლამის შემდეგ. კამპანია ეშენგეხება ამერიკის სახელმწიფო მდივანს ჰილარი კლინტონს საქართველოში ვიზიტის ფარგლებში ქართული პლურალისტული მედია გარემოს განვითარების აუცილებლობასთან დაკავშირებით ამერიკის პოზიციის დაფიქსირებას თხოვს. საქართველოში ერთ-ერთ უმთავრეს პრობლემად რჩება მოსახლეობისთვის პლურალისტური მედია გარემოს განვითარება. აღნიშნული პრობლემის გადასაჭრელად პარლამენტისთვის წარდგენილ საკანონმდებლო პაკეტში სხვა საკითხებთან ერთად განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ინიციატივა მედიის საქმიანობის მარეგულირებელ კანონმდებლობაში პრინციპების must care-ი და must offer-ის დანერგვის თაობაზე, რომლის მიღებაც საქართველოს მოსახლეობისთვის დამოუკიდებელი ტელევიზიების ხელმისაწვდომობას უზრუნველყოფს. ნათქვამია ეშენგეხებას მიმართვაში. საუბარია საკანონმდებლო პაკეტზე, რომელიც საქართველოს პარლამენტს განსახილველად 7 მაისს წარედგინა. დეტალებით კოალიცია თავისუფალი არჩევნისთვის და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენლები მაგდა პოპიაშვილი და მამუკა ანდღულაძე.
გამოშვიდობისა დიდი მადლობა მოგზენებისთვის. სანამ საუბარს დავიწყებთ, ერთი საინტერესო ინფორმაცია, რომელიც ალბათ ეს შემგეხებასაც დაინტერესებს მათ შორის. თემატურადებმის ჩვენს. თემატურადებმის და სულ 2-3 წუთის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ თბილისის მოსახლეობა საშუალება ექნება მეცხრე არხის გადაცემები ჩვეულებრივად ეგრეთ წოდებული სატელევიზიო ანტენით დაიჭირონ. სხვა ტელეკომპანიებთან ერთად კომპანია Stereo Plus-მა კონტრაქტის საფუძველზე მეცხრე არხის სიგნალის გავრცელება დაიწყო. ანუ რას ნიშნავს ეს? მარტივად რო ავხსნათ, თუ გახსოვთ ეს ჩვეულებრივი სატელევიზიო ანტენები უნდა შეუერთოთ თქვენ ტელევიზორს და ეს საშუალებას მოგცემთ მეცხრე არხს პირდაპირ უყუროთ ყოველგვარი ინტერნეტის და სხვა ესეთი ტექნიკური აღჭურვილობის გარეშე. დიდი მადლობა, ბოდიში ხეთი ცოტა შევწყვიტე თქვენთან საუბარი. მოდი დავიწყოთ must carry და must offer-ის განმარტებით. რა თქმა უნდა, ხვდები, ეს არის ძალიან მარტივი პრინციპი, როდესაც საკაბელო ტელევიზიებს აქვს პირდაპირი ვალდებულება ნებისმიერი ტელევიზია ჩართონ თავიანთ ქსელში. ეს არის და ეს. აქვს საერთო ლიცენზია, საერთო მაუწყებლობის ლიცენზია. კი, სწორედ ამიტომ არის ჩვენთვის ეს მოგესალმებით პირველ რიგში, კეთილი იყოს ჩემი ფეხი სტუდიაში გილოცავთ იმ ახალ ამბავს, რომელიც ახლა თქვენ მაყურებელს გააცანით. და მართლა ძალიან მნიშვნელოვანია რომ თუმცა ეს მასკერისთან არანაირ კავშირში არ არის. მასკერისთან არანაირ კავშირში არ არის, მაგრამ ინფორმირებულობასთან მოსახლეობის განსაკუთრებით საარჩევნო და წინა საარჩევნო პერიოდში აშკარად ღმაშია და ძალიან კარგია რომ მოსახლეობა გაიგებს კიდევ უფრო მეტს, მიიღებს უფრო მეტ ინფორმაციას და გილოცავთ თქვენს და მოსახლეობასაც. დაუბრუნდეთ ახლა თემას. დიახ, მნიშვნელოვანია ეს ეგრეთ წოდებული მასკერის პრინციპი ჩვენთვის და სწორედ ამიტომ და არა მხოლოდ ჩვენთვის, ალბათ მოსახლეობისთვისაც, რომელსაც დღეს სამწუხარო და აქვს პრობლემა მიიღოს ინფორმაცია ტელევიზიებიდან, მათ აქვს შეზღუდული შესაძლებლობა, არის კომპანიები, რომლებიც უარს აცხადებენ ამ თუ იმ ტელევიზიის ჩართვაზე. პირიქით არსებობენ ტელევიზიები, რომლებიც უარს აცხადებენ მოსახლეობამ მიიღოს მათი პროდუქცია და გაიგოს მათი საქმიანობის და ინფორმაცია მიიღოს მათი საქმიანობის შესახებ. აქედან გამომდინარე, მარტივი არის მასკერის და მასოფერის პრინციპმა უნდა დაარეგულიროს ქვეყანაში ყველა საერთო მაუწყებლობის მქონე, საერთო მაუწყებლობის ლიცენზიის მქონე ტელეკომპანიების გავრცელების საკითხი. ეს არის რამდენიც მე ვიცი, მთავარი წინააღმდეგობა ამ მასტკერის და მასტოფერის პრინციპების შემოღებასთან დაკავშირებით არის ის, რომ საუბარი არის კერძო ბიზნესზე და კერძო ბიზნესისთვის რაღაც დაწესება, ესეთი საკანონმდებლო რეგულირება მათი, ნუ უბრალოდ მიუღებელია. რამდენიც მოსულ პალიკო კუბლაშვილის პასუხი დაახლოებით ესე ჟღერდა. თუ არის პრეცედენტები სოფლიოში, როდესაც ეს მასტკერის და მასტოფერის პრინციპები არის დანერგილი და სათხდება ეს? კიდე ერთხელ მოგესალმებით. მასტკერი ჩვენი მაყურებლისთვის კიდე ერთხელ გამარტოთ. ეს არის სავალდებულო ტრანზიტი. ანუ საკაბელო ოპერატორი, რომელიც ტრანზიტს ახორციელებს მაუწყებლობის სიგნალს, ჩვეულებრივ საკაბელოს ასაც ეძახით, ის უკვე ვალდებული არის მთელი რიგი ტელევიზიები გააშუქოს. აღნიშნული პრაქტიკა მასკერის ვალდებულების არსებობს მთელ მსოფლიოში, არის გავრცელებული დემოკრატიულ დასავლეთში, როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში, წლების განმავლობაში, ასევე ევროპის კავშირის წევრ სახელმწიფოებში. ეს საქართველო არის, საქართველოს ხელისუფლებასაც აქვს გაცხადებული და მოსახლეობასაც აქვს გაცხადებული სურვილი, რომ ჩვენ გვინდა ევროკავშირთან ინტეგრაცია. თუ როდის მოხდება ახლა გაწევრიანება სხვა საკითხია, მაგრამ მიღერებულების და ფასეულების გაზიარება, რაც ევროპის კავშირში არსებობს. აქედან გამომდინარე, ეს ვალდებულება უნდა, როდესაც ვინმეს რამისი ვავალდებული და ამ შემთხვევაში კერძო კომპანიას, ეს არის საკაბელო ტელევიზია, უნდა არსებობდეს ის სიკეთე, რის გამოც ვავალდებულობა. ეს არის პლურალიზმი, ანუ მოსახლეობას უნდა ჰქონდეს არჩევანი, რამდენიც არის შესაძლებელი შენს ქვეყანაში მიიღოს საერთო მაუწყებლობის ტელევიზია. საერთო მაუწყებლობა რა არის? არსებობს სპეციალური და საერთო მაუწყებლობა. მარტივად რო ვთქვა, სპეციალური არის, რომელიც გარკვეულ თემატიკაზე არის გასართობი არქი, მაგალითად გასართობი არქი მუსიკალური, სპორტული და ასე შემდეგ, ხოლო საერთო არის, რომელიც მათ შორის ახორციელებს საინფორმაციო გამოშვება, აქვს პოლიტიკური ток-შოუები. ხოლო ჩვენ საუბრობთ სხვა სახელმწიფოებში როგორ არის დარეგულირებული, მაგრამ მინდა შევახსენოთ ჩვენს მაყურებელსა და ასევე აღნიშნული ინსტიტუტის, როგორც არის მასკერის მოწინააღმდეგებს, რომ არსებობს რეკომენდაცია ევროპის საბჭოს. ევროპის საბჭოში ჩვენ ვართ საქართველოს წევრი 2007 წელს მიღებული, რომელიც საუბრობს, რომ კონტენტი, ანუ შინაარსის გაზრდის და პლურალიზმის ხელშეწყობის მიზნით სახელმწიფოებს მოუწოდებენ, რომ სასურველი იქნება, ისაუბრონ როგორც მასკერის შემოღებაზე, ასე მასტოფერის შემოღებაზე. არსებობს ევროკავშირის დირექტივა,
რომელიც 2002 წელს არის მიღებული და სადაც ღიად არის დაფიქსირებული და არ არის იქ ხაზგასმული, ეს იქნება საზოგადოებრივმა უწყებელი, ანუ რასაც ჩვენ პირველ არს უწოდებთ, თუ ეს იქნება კერძო კომპანია. მთავარი ის რომ ის უნდა იყოს საერთო მაუწყებელი. არსებობს მთელი რიგი სახელმწიფოები, ანუ ეს ევროკავშირის დირექტივა არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ევროკავშირს არის დღეს 27 სახელმწიფო წევრი და ამათვის არის საბაზისო სარეკომენდაციო მოთხოვნა და ეს იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერ სახელმწიფოს, რომელსაც თუნდაც არ ქონდეს ქვეყნის ნაციონალურ კანონებად გათვალისწინებული, უკვე ზემდგომი არის ევროკავშირის დირექტივა და იქ არის დასახული პრინციპი და ეს არის მოქმედი, იყო, არის და საერთოდ სამომავლოდაც იქნება ეს პრინციპი თუ რეალობა არ შეიძლება. თუმცა მაგდა რამდენიცაც მე მივხვდი პარლამენტთან მოლაპარაკება პრინციპში ამ საკითხზე დასრულდა. თქვა თქვენს უნდა. არა, არ დასრულებულა, ყოველ შემთხვევაში ჩვენ იმედი გვაქვს რომ არ დასრულებულა, შეჩერებულია. ჩვენ შორის მხოლოდ ერთხელ გამართა ამ საკითხზე შეხვედრა და მოლაპარაკებები. ეს იყო დაახლოებით 2 კვირის წინ. მას შემდეგ საკანონმდებლო ორგანოსგან არაფერი არ ისმის. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ უფრო მეტი საზოგადოებრივი აქტიურობა ყოფილიყო კამპანიის ფარგლებში. სწორედ ამიტომ დღეს საგაზეთო ფურცლებზე, პირველ გვერდებზე გამოვიდა სწორედ მასკერისთან დაკავშირებული სლოგანი: „მინდა ვუყურო ყველა ქართულ ტელეარხს“. დააკანონე მასკერი. დღესვე ჩვენ გავედით ქუჩაში და მოსახლეობას დაურიგეთ აი ეს ფლაერები, სადაც არის ძალიან კონკრეტულად ჩამოყალიბებული თუ რას ვითხოვთ ამ საკანონმდებლო წინადადებაში. რას ელოდებით მოსახლეობის და აი რას იზავეთ? მოსახლეობისგან მხოლოდ ამხოლოდ მხარდაჭერა საჭირო, მეტი არაფერი. მე შეგახსენებთ კამპანიის პირველ ეტაპს, როდესაც პოლიტიკური პარტიების შესახებ კანონშრომლებს ვითხოვდით. მაშინ პეტიციას ძალიან ბევრმა ადამიანმა მოაწერა ხელი, მათი აქტიურობა თუნდაც სოციალურ ქსელებში, თუნდაც გარეთ, როდესაც გავდიოდით, გარკვეული მხარდაჭერა, გარკვეული მობილიზება მაშინ იყო ამ საკითხის ირგვლივ და ფაქტია, რომ ჩვენ გარკვეულ შედეგებს ამ ხრივ მივახციეთ იმ კანონში, რომელიც იყო ძალიან კაბალური, შევიდა ცვლილებები და ის გახდა ნაკლებ უფრო ნაკლები საფრთხის შემცველი, თუნდაც ჩვეულებრივი ამორჩევლის მიმართ, ვიდრე ეს იყო დეკემბრის ბოლოს მიღებული ცვლილებების შემდეგ. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, საზოგადოებრივი მხარდაჭერა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მეორე მხრივ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საერთაშორისო საზოგადოებრივი მხარდაჭერას და სწორედ ამიტომ ბასმა უკვე გამოთქვა თავისი მოსაზრება ამერიკის ელჩმა. ამერიკის ელჩი თავისთავად არის ჰილარი კლინტონის უწყების თანამშრომელია და შესაბამისად ნაკლებად სავარაუდოა მან გამოთქვას ესეთი ტიპის მოსაზრებები, თუ ეს არ არის შეთანხმებული ხელმძღვანელობასთან. დღეს რამდენიცაც ვიცი, ასევე ჰილარი კლინტონის მოადგილემაც დაახლოებით იგივე მოსაზრება გამოთქვა. შეხვედრა დახურული იყო, მაგრამ რაღაც ინფორმაცია მაინც გამოვიდა გარეთ და ის ამბობს, რომ თქვა იგივე მასკერიზე, თუნდაც ეს არის საკითხი, რაც მნიშვნელოვნად განსაზღვრავს რამდენად თავისუფალი და სამართლიანი იქნება არჩევნები საქართველოში. და თუ ეს წინა საარჩევნო პერიოდში არ მოხდა, გაჭირდება იმის თქმა, რომ არჩევნები სამართლიან გარემოში ჩატარდა. კი, ჩვენ ვასაუბრეთ ჩვენს მეგობრებს, რომლებიც ამ შეხვედრას ესწრებოდნენ, მათ დაგვიდასტურეს, რომ ასეთი საუბარი ნამდვილად შედგა მათ შორის. მათ ისიც თქვეს, რომ კალბატონი კლინტონი ხვანდემ შეხვედრაზე აუცილებლად შეეხება ამ საკითხს და დააყენებს ამ საკითხს. აქედან გამომდინარე, საერთაშორისო მხარდაჭერა ფაქტია, რომ იზრდება ამ საკითხის მიმართ. სწორედ ამიტომ თქვენ მეწეღან, რომ არ დასრულებულა მოლაპარაკებები. იქიდან გამომდინარე, რომ აი ამ მოკლე პერიოდში, იმ ორ კვირაში, რაც აბსოლუტურად არაფერი აღარ ისმის პარლამენტისგან, რომელიც ვალდებულია თუნდაც იმიტომ, რომ პარლამენტის ბიურომ, იურიდიულ საკითხთა კომიტეტს დააბალა ამ საკითხის განხილვა და საკუთარ რეგლამენტით არ აქვს უფლება იურიდიულ კომიტეტს არ განიხილოს ეს საკითხი. აი ამ ორი კვირის აქტიურობის, მათ შორის რაც მთავარია, იმ საერთაშორისო ზეწოლის ფონზე და ჩვენი შიდა აქტიურობის ფონზე, პარლამენტი და ხელისუფლება იძულებული გახდება დაუბრუნდეს ამ წინადადებებს და განიხილოს, რა პასუხი იქნება. ეს მეორე საკითხი, ეს დიდწილად ისევ ჩვენზეა დამოკიდებული, ჩვენს აქტივობაზე, ჩვენ შემდგომ მოქმედებებზე, ჩვენს კონტაქტებზე, როგორც საერთაშორისო ორგანიზაციებთან, ისე ქვეყნიში ჩვენს თანამოქალაქეებთან, რომლებსაც ნამდვილად ეხება ეს არ არის განყენებული თემები. ის კანონიც, რომელშიც ვითხოვდით ცვლილებებს ეხებოდა თითოეულ მათგანს და უქმნიდა თითოეულ მათგანს საფრთხეებს და ესეც ეხება მათ. ის, რომ ადამიანს არ შეუძლია საკუთარ ტელევიზორში უყუროს იმ ტელეარხებს, რომელიც მას აინტერესებს, ის, რომ მაგალითად დედაჩემი კახეთში
ამ საარჩევნო პერიოდში უყურებს ბრაზილიურ სერიალებს და ვერ იღებს ინფორმაციას, პოლიტიკურ ინფორმაციას, რაც მას თავისუფალ ინფორმირებულ და სწორ არჩევანს გააკეთებინებს. Რა თქმა უნდა, ეს არის თითოეული ჩვენგანის პრობლემა და ამიტომ გვეხება. Ის, რომ ტელედებატებით უნდა განსაზღვროთ, რომელი პოლიტიკური პარტია უკეთესია, რომელ პოლიტიკურ პარტიას აქვს ჩემთვის უფრო მისაღები პოლიტიკური პროგრამა და ამის მერე გავაკეთო მე ჩემი არჩევანი საარჩევნო ყუთთან. Რა თქმა უნდა, ეს თითოეულ ჩვენგანს გვეხება. Ის ყველა დანარჩენისა ჩვენ ახლა მედიის, მედია გარემოზე ვსაუბრობთ და ამიტომ შემოვიფარგლებით, ამიტომ რომ იქ არის კიდევ რამდენიმე პუნქტი, რომელიც ზუსტადად ჩვენ გვეხება, რომ არ გაყალბდეს არჩევნების დღეს ხმები, რომ არ მოხდეს ზეწოლა და მოსყიდვა ამომრჩევლის, ეს ყველაფერი ამ საკანონმდებლო წინადადებებში არის, მაგრამ ჩვენ განსაკუთრებულ ყურადღებას ამ ეტაპზე ვუთმობთ სწორედ მასკერის, იქიდან გამომდინარე, რომ აუცილებელია საზოგადოება იყოს ინფორმირებული და აუცილებელია სასიცოცხლო დაუცილებელი, რომ არჩევნებზე მოქალაქე მიიღოს ინფორმირებული არჩევანი და არ იყოს გამოკიდებული ჰაერში რომელიღაც პოლიტიკოსის ნებასურვილზე, ვინ რას მიუტანს წინასაარჩევნო. ცოტა ეს შეფასებითი კითხვა მინდა დაგისვათ. პრინციპში ამ კანონის მიღება არანაირი პრობლემა არ არის. ტელევიზიები ეთერში გადის, ანუ უბრალოდ ერთი ღილაკი დაემატება პირობითად, ესე თუ ვთქვათ, ანუ ტექნიკურად ეს არანაირი სირთულესთან არ არის, რამდენადაც ყველი დაკავშირებული ამ პრინციპის განხორციელება. როდესაც ხვდებით პარლამენტში, გარდა იმისა, რომ ამბობენ, რომ კერძო ბიზნესში ჩარევა არ შეიძლება, რა იწვევს წინააღმდეგობას ესეთი მარტივი რაღაცის მიმართ? ხო, ყველა ამბობს, რომ კარგია პლურალიზმი, რაც მეტი ინფორმაცია, რაც მეტი ინფორმაციის წყაროა. რატომ არა? ეხლა ამ როდესაც მასკერიზე დაიწყო საუბარი, ანუ თქვათ მეტნაკლებად ვინც მედიასფეროში უშუალოდ მუშაობდა, დიდი ხანი ამ თემატიკაზე არის საუბარი და გამოიწვია რეალურმა პრაქტიკულმა ცხოვრებამ. ანუ გვაქვს რეალობა ასეთ, რომ არის ტელევიზიები, რომელიც ყველა საკაბელო უშვებს და არის ტელევიზიები, რომელიც არ არის არცერთ საკაბელოში და ანუ ალტერნატიული საშუალებები არის, როგორც ვთქვათ, სატელიტი იქნება ან სპეციალური საკაბელო პროგრამები. ხო, ვთქვათ, მე ჩემს წინ მიდევს 2011 წლის კავკასიის კვლევითი რესურსების ცენტრის ჩატარებული კვლევა, რომლის მიხედვითაც წერია, რომ ანუ კითხვა არის ასეთი: უყურებდით თუ არა, თქვათ, რომ კონდეთ შესაძლებლობა, უყურებთ თუ არა მაგალითად მაესტროს, თქვათ, შარშან არ იყო, თქვათ, მეცხრე ხტორი სპეციალისტად ამოვიღებდა. მოსახლეობის 55% ამბობს, რომ დიდი სიამოვნებით ნახავდა. თქვათ, 23% არ აქვს სურვილი, ხოლო 32% პასუხი საერთოდ არ აქვს. ანუ რეალურად არსებობს საზოგადოებაში მოთხოვნა და ამას გამოკითხვაც ადასტურებს, რომ გვინდა ჩვენ ამის ყურება. შესაბამისად, ეს არის ის ლეგიტიმური ზურგი, რომელიც მაგალითად მეც მაძლევს უფლებას, რომ თქვა, ჩვენ უნდა დავავალდებულოთ საკაბელო ოპერატორები. მთელი რიგი საკაბელო ოპერატორები არაოფიციალურ შეხვედრებს აცხადებენ. არსებობს ეგრეთ წოდებული თვითცენზურის გარემო. ჩვენთან სამწუხაროდ თვითცენზურა არ არის, როგორც ვთქვათ, მეტნაკლებად სხვაგან არის, რომ ვთქვათ, სიმპათიის გამო, უბრალო სიმპათიის გამო თავსი გავს. უბრალოდ შიშის ფაქტორი არის დამკვიდრებული. გვეუბნებიან, გვაქვს შიშის ფაქტორი და შესაბამისად თავს ვერ ვიკავთ, ანუ პირად საუბარში. ჩვენ იმათ სურვილს პატივისცემ და ვერ განვაცხადეთ. ვთქვათ, ერთი ორმა საკაბელო ოპერატორმა განაცხადა, რომ მე ტექნიკურად არ მაქვს შესაძლებლობა. თუმცა იყო საუბარი, რომ ჩვენ უზრუნველყოფთ, ამოდენმე ტელევიზიამ განაცხადა, მათ შორის თქვენმა ტელევიზიამ, რომ ფინანსურად დაგეხმარებით, რომ ის ცირეოდენი დამატება მოხდეს და ეს უნიშნელო თანხები, მაგრამ მაინც უარი განაცხადდეს. მაგრამ რეალობა ასეთია, მოსახლეობას უნდა ამის ყურება, უკვე რამდენიმე წელია პრაქტიკულად მოსახლეობა მოწყვეტილია რაღაც ინფორმაციის წყაროს ნაკადს და აქედან გამომდინარე ეს ვალდებულება უნდა განხორციელდეს. ახლა გვაქვს, იყო ერთ-ერთი არგუმენტი, არამარტო თქვათ კერძო კომპანია, ჯერ ვსაუბროთ, როდესაც ტელევიზია ეს არ არის უბრალოდ მარტო ბიზნესი, ეს არის ისეთი პროდუქცია, რომელსაც აწარმოებს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი მოსახლეობისათვის და მოსახლეობა მარჩევანი გააკეთოს, სწორი არჩევანი, მას უნდა ჰქონდეს სხვადასხვა საინფორმაციო საშუალება, რომელიც მის ქვეყანაში არსებობს. ანუ პრაქტიკულად ჩვენ არც ერთი ტელევიზიის გავრცელების პროპაგანდას არ ვეწევთ, ან არც ერთი ტელევიზიის პროდუქციის. ყველაზე საუბარი და არაკონკრეტულად. ასეთი პრინციპი უნდა არსებობდეს, რომ ყველა მიიღოს ეს შესაძლებლობა და გავრცელდეს. მეორე არგუმენტი იყო, თქვათ, დიგიტალიზაციასთან დაკავშირებით, ანუ 2015 წელს საქართველო გადადის, თქვათ, დასავლეთ ევროპული სახელმწიფოები, ამერიკა უკვე ადრე გადავიდნენ ციფრულ მაუწყებლობასთან, ტექნოლოგიურად უბრალოდ იცვლება მაუწყებლობა და რომელიც შესაძლებლობას იძლევა მეტი ტელევიზია გაატაროს მაგალითად ერთი ხშირს და ასე შემდეგ. და იქ უკვე პრობლემა ისედაც არ იქნებაო, მაგრამ არ უნდა დაგვაუწყდეს 2015 წელი ჯერ არ დამდგარა
საქართველოს ეკონომიკისა და განვითარების სამინისტრომ ჯერ არ გამოაქვეყნა სტრატეგია და რამოდენიმე ჯერ გადადო ეს საკითხი, ანუ რა არის სტრატეგია, როგორ უნდა მოხდეს გადაყოსლა, თქვათ, ჩვეულებრივი მაუწყებლობიდან ახალი მასზე. არ უნდა დაგვაუწყდეს 2009 წლიდან მოყოლებული, 2008 წლიდან რამოდენიმე ტელევიზია, კერძოდ ერთი ტელევიზია, მაგალითად მაესტრო, იმედი არ ჩამოვთვლის, თქვათ, არც თქვენაც მაესტრო, მარტო პროპაგანდას ვეწევ, რომ არის საინფორმაციო გამოშვება, მოსახლეობა იძახს გვინდა ყურება და რეალურად იცლება. და 2015 წლამდე არის კიდე რამოდენიმე არჩევნები ჩასატარებული. აქედან გამომდინარე, ეს არ არის მარტო არჩევნებთან დაკავშირებით, ზოგადადაც საინტერესოა, როდესაც გაგარჩევანი, საერთოდ მედიას თავის მნიშვნელოვან როლს, მედიას აქვს ხიდის შესაძლებლობა და ყველაზე მნიშვნელოვანი არის მაინც და ამას ადასტურებს ევროპის ადამიანის უფლებათა დაცვის სასამართლოს გადაწყვეტილი, რომელიც ჩვენთვის არის სავალდებულო, რომ პოლიტიკური ინფორმაცია და ინფორმაცია, რომელიცაც მედიაში ყოს პოლიტიკასთან დაკავშირებით, უფრო მაღალი დაცვის ხარისხით სარგებლობს და შესაბამისად არსებობს როგორც ინფორმაციის გავრცელების უფლება, ანუ ჩვენ რომ მაუწყებლობ, ჩვენ რომ მაუწყებლობ, არამედ მასე მოსახლეობას აქვს უფლება, რომ ეს მიიღოს ეს უფლება, ანუ ეს ეკვივალენტურად თანაბარია და საზოგადოებისაც უნდა ქონდეს. მე თვითონ გადაწყვეტეს მოსახლეობამ, რომელ ახს უყურებს და რა არჩევანს გააკეთებს. ძალიან დიდი მადლობა, მაგდა, მომკლედ წარმოდებას გისურვებთ. უცბელად სრულიათ, იმიტომ რომ მართლა ჩვენ გვიკავშირდება, პირდაპირ შეიძლება იყოს და არა მარტო ჩვენ პრინციპში, მაგრამ და რადგან თქვენ გეხებათ, ამიტომ ძალიან დიდი მადლობა. შემდეგ რუბრიკაში კვლავ მედიაზე საუბარს განვაგრძობთ. მატრიცაში სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის კვლევა სახელწოდებით ტელეკომპანიებისა და საზოგადოების საინფორმაციო პრიორიტეტების შესაბამისობა წინა საარჩევნო პერიოდში. კვლევის დეტალები ინსტიტუტის ხელმძღვანელი ანთაძე რეკლამის შემდეგ. სანამ უშუალოდ მატრიცის შემდეგ თემაზე გადავალ, მინდა კიდევ ერთხელ წაგიკითხოთ ინფორმაცია. მეცხრე არხის მაუწყებლობის მიღება თბილისის მოსახლეობას უკვე შეუძლია ჩვეულებრივი ეგრეთ წოდებული სატელევიზიო ანტენის მეშვეობით. კომპანია Stereo Plus-თან გაფორმებული კონტრაქტის შესაბამისად მეცხრე არხის სიგნალის გავრცელება უკვე დაწყებულია, შეგიძლიათ სცადოთ, უბრალოდ შეერთოთ თქვენი ტელევიზორი ძველ ანტენებს, თუ კი ასეთი დარჩათ და შეიძლება მეცხრე არხის გადაცემების ნახვას. რაც შეეხება ჩვენს მორიგ თემას, საქართველოს ურთიერთობა ნატოსთან, დავით გარეჯის პრობლემა, ბიძინა ივანიშვილის საქმიანობის კრიტიკული შეფასება და კონფლიქტი ტელეკომპანია პირველი Stereo-ს მფლობელებს შორის. ასეთია საკითხთა ნუსხა, რომლებიც ქართულმა ტელევიზიებმა 11-დან 24 მაისამდე პერიოდში ყველაზე ინტენსიურად გააშუქეს. კვლევა სახელწოდებით ტელეკომპანიებისა და საზოგადოების საინფორმაციო პრიორიტეტების შესაბამისობა წინა საარჩევნო პერიოდში 7 ტელევიზიის, რუსთავი 2-ის, იმედის, პირველი არხის, რეალ ტივის, კავკასიის, მაესტროსა და მეცხრე არხის საინფორმაციო გამოშვების მონიტორინგს გულისხმობს. დეტალებზე მატრიცაში ინსტიტუტის ხელმძღვანელი ია ანთაძე. საღამშვიდობისა, ია, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. Must care-ზე საუბრობდით წეგან. რამდენად დაემთხვა საზოგადოებრივი პრიორიტეტები და ტელევიზიის პრიორიტეტები? რამდენად საჭიროა must care თუნდაც აი ამ კვლევის შედეგად? პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს და შემდეგ ვიტყვი, რომ ჩვენ გვაქვს კვლევა, რომელიც არის ერთგვარად სიახლე, იმიტომ რომ აი ამ ტიპის მონიტორინგი არ ტარდება ხოლმე. ჩვენ გადავწყვიტეთ და ძალიან დიდი მადლობა ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს, რომელიც მხარი დაგვიჭირა ესეთ ინოვაციური პროექტის განხორციელებაში. გადავწყვიტეთ, რომ გამოგვეკვლია ორი კვირის განმავლობაში, რომელი არის სხვადასხვა ტელევიზიის ყველაზე ინტენსიურად გაშუქებული, ანუ პრიორიტეტული თემა. და დავიწყეთ ამის კვლევა და შემდეგ კიდევ გადავწყვეტეთ, რომ საზოგადოებისთვის გვეკითხა აი ამ ყველაზე უფრო ინტენსიურად გაშუქებული თემებიდან, რომელი მეაჩნია უფრო მეტად საინტერესო და მნიშვნელოვანი. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, აძლევს თუ არა ტელევიზია მაყურებელს ინფორმაციას იმ საკითხზე, რომელიც მას აინტერესებს? ეს ორი რამ გვაინტერესებს და თბილისის მოსახლეობას თახდება მხოლოდ ამ სოციალური აზრის კვლევა. ორი რამ გვაინტერესებს და პირველი ჩვენ მიერ შეთავაზებული თემებიდან, რომელია მათთვის პირველ რიგში საინტერესო, მეორე რიგში და ასე შემდეგ, და მეორე გვაინტერესებს და ღია კითხვით მიმართავთ მათ და ვეკითხებთ, რომ აი თქვენ რა გჭირდება რა ინფორმაცია იმისთვის, რომ გააკეთოთ ინფორმირებული არჩევანი. ახლა თუ ვიტყვით პირველ პასუხს საზოგადოების ხედა, რა თქმა უნდა, ყოველთვის ისინი ამბობენ, უკვე 4 შედეგი გამოქვეყნდა, ანუ 2 თვე ავატარებთ ამ კვლევას. ისინი ამბობენ, თქვა, ჩვენ მიერ შეთავაზებული თემებიდან, რომელია მნიშვნელოვანი. აი ბოლო ორი კვირის მანძილზე ძალიან საინტერესო იყო ის, რომ ძირითადი ხმები გადანაწილდა ორ თემას შორის. ეს პირველი თემა იყო დავით გარეჯის
ჩეჩის პრობლემა, რომელიც ბევრმა ტელევიზიამ გააშუქა, ინტენსიურად გააშუქა და მეორე თემა იყო საქართველოს ურთიერთობა ნატოსთან. და აღმოჩნდა, რომ 65%-ისთვის, გამოკითხულთა 65%-ისთვის პირველ რიგში საინტერესო იყო დავით გარეჯის თემა და მხოლოდ 17-9 ამბობდა, რომ მისთვის არის მნიშვნელოვანი, ყველაზე მნიშვნელოვანი არის საქართველოს ურთიერთობა ნატოსთან. და ასე შემდეგ კიდევ ორი თემა იყო და ასე ყოველ ჯერზე ხდება, რომ აი დავშოთ, როდესაც თავაზობთ თემების ჩამონათვალს, ადამიანები გვეუბნებიან, რომ აი ჩემთვის ეს უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე სხვა თემები, მაგრამ თვითონ თავის მხრიდან ასეც გვთავაზობენ. აი ამან კი ცოტა განგვაცვიფრა, იმიტომ რომ ორი თვის განმავლობაში 4-ჯერ ჩავატარეთ ასეთი გამოკითხვა, არა ჩვენ, არამედ ატარებენ ამას სპეციალისტები, რა საკურველია, ჩვენ მონიტორინგს ვატარებთ და ადამიანები დაჟინებით გვეუბნებიან, რომ აი პირველ რიგში მათ აინტერესებს პარტიის პროგრამები, გამჭვირვალე არჩევნები, დემოკრატიული გარემო და მხოლოდ ამის შემდეგ იწყება ეკონომიკური საკითხების ჩამოთვლა, რომ მელთაშორის პირველ ადგილზე არის, რა თქმა უნდა, უმუშევრობა. ანუ მათ აინტერესებს პარტიების შეთავაზებები, ვთქვათ, ვინ როგორ აპირებს. Yeah, ესეთი კითხვა მაქვს. ის რასაც ღია კითხვების შემთხვევაში, რასაც ანუ მოსახლეობა მაყურებელი თვითონ ირჩევს. Yeah. ის თემები თუ არის, თქვა, ტელევიზიის გაშუქებულ თემებში? არ არის. და ჩვენ ესეც გვაინტერესებდა, როდის მოვა ის დრო, როდესაც დაუშვათ უშუალო დაისახება ადამიანების შეკვეთა, დაკვეთა, ასე ვთქვა, ტელევიზიების თემებზე. ეხლა ინტენსიურად გაშუქებული არ არის, თორე ისე რა თქმა უნდა ყველაფერი მიმართულია, განსაკუთრებით პრეზიდენტის ვიზიტები მე რეგიონებში, რომელიც ყველაზე ინტენსიურად შუქდება. მიმართულია სწორედ იქით, რომ ითქვას, რომ აი ახალი პროექტებია და დასაქმება იქნება, ვთქვათ, ახალი საავადმყოფოებია, ჯანდაცვა იქნება მაღალ დონეზე და ასე შემდეგ. ირიბად, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი აისახება, მაგრამ რამდენად მიზანმიმართულად, ვთქვათ, ადამიანებს ეუბნებიან როგორ და პროგრამებში როგორ არის ეს ასახული, ამის შესახებ ჯერ ინფორმაცია არ არის. შეიძლება იმიტომ, რომ ცოტა ადრეც არის, მაგრამ მოუწევთ პარტიებს აუცილებლად კონკრეტული გეგმების მიტანა მოსახლეობამდე, იმიტომ რომ სწორედ ამაზე არის მოთხოვნა. მე მახსოვს, რომ დაახლოებით 2 წლის წინ მარეგულირებელმა კომისიამ ჩაატარა კვლევა მაყურებლების მოსაზრებების, ესე ვთქვათ, და თორსტები მათ დასკვნაში იყო საუბარი, რომ ქართველ მაყურებელს აღარ აინტერესებს პოლიტიკა და მათ უფრო გართობა, გასართობი არხების მოთხოვნა უფრო არის საქართველოში, ვიდრე პოლიტიკური დებატების, პოლიტიკური ток-შოუების და ასე შემდეგ. თქვენი კვლევა რამდენად ეთხება, რამდენად კორელაციაში არის? აი, იცით რა, არა მხოლოდ ამას არ ემთხვევა, არამედ არ ემთხვევა ბევრ სხვა კვლევას, რომელიც ჩვენ გვეუბნება, რომ მაგალითად უმუშევრობა და ასე შემდეგ ეკონომიკური პრობლემები არის უფრო მთავარი, ვიდრე თქვა დემოკრატია, ხო, და დემოკრატიის განვითარება. ოთხივე შემთხვევაში, როდესაც ჩვენ გამოვაქვეყნეთ შედეგები, პირველ ადგილზე არის ის თემები, რომელიც ეხება დემოკრატიას. და ყველაზე უკეთეს შემთხვევაში შეიძლება მეორე ადგილზე იყოს ის, რაც ეხება ეკონომიკურ განვითარებას, ან მესამეზე, ან მეოთხეზე. არ ყოფილა არც ერთი შემთხვევა, როდესაც ჩვენს გამოკითხვაში ეკონომიკურ თემას გადაესწროს იმ თემისთვის, რასაც ქვია დემოკრატიის დამკვიდრება. შესაძლოა, იმიტომ რომ ჩვენ პოლიტიკურ თემებს ვთავაზობთ, იმიტომ რომ პოლიტიკურ თემებს ყველაზე ინტენსიურად აშუქებენ ტელევიზიები, იმიტომ რომ ჩვენ არაფერს არ ვიგონებთ. ჩვენ გვაქვს კრიტერიუმები, რითიც ვიკვლევთ, რომელია ყველაზე ინტენსიურად გაშუქებული თემები და ამას ვთავაზობთ საზოგადოებას. მაგრამ ერთი რამ მინდა ვთქვა, როდესაც აი მასტ ქერიზე და მასტ ოფერზე იყო საუბარი, სწორედ ეს ორი პრინციპი უზრუნველყოფს იმას, რომ ადამიანმა, რომელიც ცხოვრობს რეგიონში მაგალითად, ხო, თავის ტელევიზორში ნახოს სხვადასხვა ტელევიზიის გადაცემები და არ იყოს ისე, რომ მხოლოდ დღევანდელ საერთაშორისო ტელევიზიებს უყურებდეს. და ჩვენი კვლევა სწორედ პირველ რიგში ამას ადასტურებს, რომ გაცილებით ინტენსიურად აშუქებენ თავის პრიორიტეტულ თემებს საერთაშორისო ტელევიზიები, ვიდრე აშუქებენ სხვა ტელევიზიები. აი მაგალითად, თუ რომელიმე თემა და კიდევ ვიტყვი, რომ ყველაზე ინტენსიურად შუქდება პრეზიდენტის ვიზიტები რეგიონებში, ხო? ზოგჯერ აგროვებს, აი მაგალითად, ყველაზე მეტი ქულა რაც იყო ორი კვირის განმავლობაში, იყო 870 ქულა. მეორე თემას იმავე ტელევიზიაში აქვს 250 ქულა. ანუ 4-ჯერ უფრო ინტენსიურია. 4-ჯერ უფრო ინტენსიურია. ესე რა მაინტერესებსია? როდესაც საზოგადოებრივ მაუწყებელზე ვსაუბრობ, რუსთავი 2, იმედი მე-9 არქე ასე შემდეგ, ესე რომ ის კერძო მაუწყებლები არიან.
და მოდით თავი დავანებოთ ამიტომ ამ შემთხვევაში. საზოგადოებრივი მაუწყებელი იდეაში უნდა აშუქებდეს იმას, რაც არის მოსახლეობის პრიორიტეტი. რამდენად ემთხვევა საზოგადოებრივი მაუწყებლის პრიორიტეტები მოსახლეობის პრიორიტეტებს? ძალიან საინტერესო შეკითხვა არის და გეტყვით, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის პრიორიტეტები თუ რამეს ემთხვევა, პირველ რიგში ეს არის ტელეკომპანია იმედი. ესე იგი, ტელეკომპანია იმედსა და რუსთავეორ შორისაც კი არ არის იმდენი დამთხვევა, რამდენი დამთხვევაც არის ტელეკომპანია იმედსა და საზოგადოებრივი ტელეკომპანია იმედის და მოსახლეობის პრიორიტეტები რამდენად ემთხვევა? ხო, ეხლა აი ესეც არის საინტერესო. მაგალითად, როდესაც გამოიკვეთა, რომ ჩვენ გვაქვს ორი თემა 7-ის ნაცვლად, იმიტომ რომ გვაქვს 7 ტელევიზია, მაშინ იყო 6, იმიტომ რომ მეცხრე არ იყო ჯერ. 6 ჩვენ ველოდით, რომ გვექნებოდა 6 პრიორიტეტული თემა და აღმოაჩინეთ, რომ გვაქვს 2. იმიტომ რომ 4-ივე ტელევიზიის პრიორიტეტული თემა ემთხვევა და მეორე მხრივ 2 ტელევიზიის მაესტროს და კავკასიის პრიორიტეტული თემა ემთხვევა. თუმცა ყოველთვის არ ემთხვევა მაესტროს და კავკასიის პრიორიტეტული თემა. ხო, და იმათი ემთხვევა ყოველთვის. ესე იგი, არის უკეთესი შემთხვევა, როცა ემთხვევა მხოლოდ პირველი თემა და არის უარესი შემთხვევა, როცა ემთხვევა ორი თემა და მე მგონი ველოდები, რომ ხო იქნება შემთხვევა, თუ სამივე თემა შეიძლება დაემთხვეს. ჯერ არ ყოფილა ესეთი რამ ემთხვევა ან ერთი ყველა ტელევიზიის პირველი თემა, ან პირველი და მეორე. ხო, და ამ შემთხვევაში ხა საუბარი იმაზე, რომ მაგალითად იყო ასე, რომ ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის საკითხი უფრო მნიშვნელოვანია საზოგადოებისთვის თუ პრეზიდენტის ვიზიტები რეგიონებში. აღმოჩნდა, რომ ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის საკითხი უფრო მნიშვნელოვანი იყო, სულ 3-4%-ით გადააჯობა. მაგრამ ნახეთ მერე რა მოხდა, მერე მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი. ალტერნატიული აზრის მატარებელმა ტელევიზიამ, მაესტრომ და კავკასიამ დაიწყეს ძალიან ინტენსიურ რეჟიმში საპარლამენტო ცხოვრების გაშუქება. იმიტომ რომ ჩვენ და გასაკვირად აღმოჩნდა, რომ არჩევნების წინა პერიოდში დადგა რაღაც მომენტი, როცა პარლამენტში კიდევ ბევრი რამ წყდებოდა. ანუ ხელის აწევა იყო საჭირო იმისთვის, რომ საკონსტიტუციო ცვლილებები მიეღოთ და ასე შემდეგ, არა მხოლოდ. და როდესაც საზოგადოება შევთავაზეთ, რომ აი ახლა თქვენთვის რა უფრო მნიშვნელოვანია, პრეზიდენტის ვიზიტები რეგიონებში თუ საპარლამენტო ცხოვრება, მათ თქვენს, რომ მათთვის მნიშვნელოვანია პრეზიდენტის ვიზიტები რეგიონებში, იმიტომ რომ ჩვენ მოსახლეობის ნაწილს ბოლომდე არ აქვს გაცნობიერებული რა არის პარლამენტი. რომ თემების მნიშვნელობა არა ტრანზიტული შეიძლება აღმოჩნდეს, ანუ ის, რომ პირველი თემა მნიშვნელოვანია მეორეზე, სულაც არნიშნავს, რომ მეორე იქნება მესამე ზონაში, ანუ ეს რთულია. არა, იცით არის ჩვენთვის იყო მნიშვნელოვანი, როდესაც აღმოვაჩინეთ, რომ ორი კვლევის განმავლობაში, ანუ მთელი თვის განმავლობაში, დაჟინებით მაესტრო და კავკასია აშუქებდნენ ინტენსიურად პარლამენტის საქმიანობას. და როცა ადამიანებს ვეკითხებოდით, ეს არის თუ არა თქვენთვის მნიშვნელოვანი, ისინი ამბობდნენ, რომ არა. ფაქტობრივად იმდენად ამ წლების განმავლობაში ადამიანები მიეჩვენენ, რომ პარლამენტში არაფერი არ ხდება და პარლამენტი არ შეიძლება იყოს საინტერესო და მნიშვნელოვანი საზოგადოებისთვის. რა თემაც არ უნდა დაუყენო გვერდით, როგორც ხედავ, ყველა თემა აგროვებს უფრო მეტ გულას და უფრო მეტ პროცესს და ფარგლებს. პარლამენტი გათიშულია საინფორმაციო ველიდან პრაქტიკულად. არ არის გათიშული, მაგრამ საზოგადოების ინტერესებიდან არის გათიშული და ჯერჯერობით ვერანაირად ვერ მივაწვდინეთ ხმა ჩვენ ვამბობ ამ შემთხვევაში როგორ ჟურნალისტებმა საზოგადოებას, რომ პარლამენტში შეიძლება ქვეყნის ცხოვრებისთვის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები იქნეს მიღებული. აი და კატეგორიულად ამბობს საზოგადოება, რომ არ აინტერესებს რა ხდება პარლამენტში. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ხო, აი ამ კვირის რაში მაგალითად ეს დავით გარეჯის საკითხი იყო, რომელმაც მოუგო ყველას და ყველაფერს და თქვა, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კი, როდესაც კვლევას კითხულობდი, აქ წერია, რომ ეს არის ჯერჯერობით, მოდი ეს ვთქვათ, ეს არის რაოდენობრივი მიმოხილვა, მიმოხილვა და ანალიზი ჯერჯერობით არ არის და ანალიზი იქნება ყოველ ორ კვირეული თუ უფრო დიდ პერიოდს ფიქრობთ? არა, რა თქმა უნდა, არა, ჩვენ ხა ვცდილობთ, რომ მეტნაკლებად წინა კვლევებიდანაც რაღაც ფაქტები ან რაღაც ციფრები მოვიხმოთ ხოლმე, მაგრამ რასაც ანალიზს ეძახიან სპეციალისტები, ეს ალბათ იქნება კიდევ ერთი ამდენი პერიოდის შემდეგ, როდესაც ჩვენ უშუალოდ ამ წინასაარჩევნო გარემოზე, წინასაარჩევნო პერიოდში შევალთ, ოფიციალურ წინასაარჩევნო პერიოდში, მანამდე დავდებთ აი ამ კვლევას, რომ მაინც რასურად აჩვენებს ეს ჩვენი ტელევიზიები, მაგრამ დაახლოებით რა უნდა იყოს, ანუ როდესაც რაოდენობრივი მაჩვენებლებია საუბარი, ძალიან მარტივია, მაგრამ აი ანალიზის შედეგად ვთქვათ, რას გავიგებთ? აი ანალიზის ისინი რა იქნება, სათაურები, ეს ქვესათაურები, პუნქტები, რა იქნება? ჯერ არ ვიცი, მაგრამ მე ესე მაქვს წარმოდგენილი, რომ ეს შეიძლება მაინც იყოს ის კონკრეტული თემები, რომლებიც არ მაგალითად კონკრეტული თემები, რომლებიც არის რომელიმე ტელევიზიისთვის
განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი, თუმცა ის ჯერ ვერ ხვდება პრიორიტეტულ თემებში, ინტენსიურად გაშკრულ თემებში, იმიტომ რომ მაგალითად როცა პრეზიდენტი წავა სადმე და 9-საათიანი ჩართვა აქვს საზოგადოებრივ მაუწყებელს, ხო? იმას სხვა თემა ვერ არ გადაფარავს, იმიტომ რომ ის უკვე ძალიან ბევრ ქულას აგროვს. მაგრამ ამავდროულად ნახეთ, აი მაგალითად ტელეკომპანია იმედში და საზოგადოებრივ მაუწყებელში მესამე თემა შემოვიდა შინაგან საქმეთა სამინისტროს აქტიურობა. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, გარდა ამისა, მაგალითად საზოგადოებრივ მაუწყებელი მერის საქმიანობა ბას უკვე ორჯერ აშუქებდა ინტენსიურად. ჯერჯერობით ინტენსიურ თემებში არ შემოსულა, მაგრამ დინამიკა არის ძალიან საინტერესო პროკურატურის და იუსტიციის სამინისტროს საქმიანობასთან დაკავშირებით, რაც მეტად პრიორიტეტულად ჩუქდება რუსთავი 2-ზე, ტელეკომპანია რუსთავი 2-ზე. ამიტომ ყველა ტელევიზიას აქვს თავისი ჩუმი პრიორიტეტი, რომელიც ჯერ შეიძლება ხმა ესე არ ხვდება ამ სამეულში. რომელიც ჩუმი აღარ არის, რადგან თქვენ ამას აკვირდებით. მაგრამ ჩვენი დაკვირვებული თვალი ამას უყურებს და ჩვენ გვექნება ნება ზუსტი მონაცემები იმასთან დაკავშირებით, აი რატომ მაგალითად, აი მაგალითად ეხლა მეორე ინტენსიური თემა იმედში იყო ფეხბურთის და კალათბურთის ამბავი. ამავდროულად ვიცით, რომ წინაკვირაში შინაგან საქმეთა საქმიანობა იყო მესამე ინტენსიური თემა, ხო? ჩვენ ვიცით, რომ ბატონა ვანომერაბიშვილმა აიღო შეფობა, ასე ვთქვათ, ფეხბურთის გუნდზე, კალათბურთის გუნდზე. ფაქტია, ეხლა ძალიან უმეცარი უნდა იყო, რომ არ დააკავშირო ეს ორი ფაქტი ერთმანეთთან, ხო? მაგრამ ჯერ ორი ფაქტია და ამიტომ აი კვლევის გაგრძელება მოგვცემს საშუალებას, რომ ისეთი რამ ვთქვათ, რაც იქნება უფრო მეტად დამაჯერებელი. ძალიან დიდი მადლობა, ია, იმედი მაქვს, რომ შემდგომ კვლევებსაც ნახავ და არანაკლებ საინტერესო იქნება ეს. ია ანთაძე, მატრიცა პრაქტიკულად ბოლოსკენ მიდის. მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ მეცხრე არხის მაუწყებლობის მიღება თბილისის მოსახლეობას უკვე შეუძლია ჩვეულებრივი სატელევიზიო ანტენით. სხვა ტელეკომპანიებთან ერთად კომპანია Stereo Plus-მა კონტრაქტის საფუძველზე მეცხრე არხის სიგნალის გავრცელება დაიწყო. აცემის ბოლოს ტრადიციულად შეგახსენებთ, რომ თქვენი მოსაზრებები და იდეები შეგიძლიათ მოგვეწოდოთ ელექტრონულ ფოსტაზე, რომლის მისამართსაც ამ წუთებში ეკრანზე ხედავთ. შევხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 10-ზე მეცხრეზე მატრიცაში. ნახვამდის.